მან რა უქნა თვითამაშო ჭადრაკი? კი, ძალიან მინდა. საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრმა ლევან ფანცულაიამ უქმეები ტრადიციულად ოჯახთან ერთად გაატარა. ჭადრაკის თამაში შაბათგურის პროგრამაში მთავარ ადგილს იკავებს. მთელი დღე ძირთად ბავშვების სკოლაში არიან და საღამოს დაღლილებს ურჩევნიათ უფრო ჰაერზე გაისეირნონ მამასთან ერთად. შაბათკვირას მეტი თავისუფალი დრო აქვთ და როგორც წესი ერთად ჩდებიან და мама რაღაც ხრიკებს ასწავლის ხოლმე, ასე ვთქვათ. ძირითადად სკოლაში სწავლობენ ბავშვები ჭადრაკს. ჭადრაკი ბავშვებისთვის საინტერესო გასართობია, მაგრამ მამის გზას არ მიხვებიან. ლევანი მათ არჩევანში არ ზღუდავს, თუმცა აღნიშნავს, რომ ოჯახისთვის ერთი მოჭადრაკე სრულებით საკმარისია. საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატის გამარჯვებული, ევროპის გუნდური ჩემპიონატების პრიზიორი, მრავალი საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული. ეს ლევან ფანცულაია საჭადრაკო მიღწევების არასრული ჩამონათვალია. ჭადრაკი უკვე 25 წელზე მეტია მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ჭადრაკი შემაყვარა ბაბუამ. ძალიან პატარა ასაკში მოხდა ეს. ჩემი პირველი პედაგოგი მაგა იყო ხანძაძე. პირველ ექსპერიმენტულში სკოლაში გაიხსნა წრე და მან დიდი ქალბატონი მაგა პედაგოგად და 7 წლის ასაკში პირველ კლასში მივედი და სკოლებს შორის ჩემპიონატი რო ჩატარდა პირველი ადგილი დავიკავე და მაგის შემდეგ უკვე დავიწყე ასე სერიოზულად სიარული ჭადრაკს. 17 წლის ასაკში ჭადრაკის თამაშის პარალელურად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩააბარა. მეუღლე ნატა მაისურაძე სწორედ იმ პერიოდში გაიცნო. უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე სწავლობდით ორივე და იქიდან დავიწყეთ პრინციპში სტუდენტობიდან ვმეგობრობთ და მერე შევქმენით ოჯახი სწავლის დამთავრების შემდეგ. პირველი შვილი დავითი 2009 წელს შეეძინათ. 2 წლის შემდეგ ქეთევანი გაჩნდა. ძალიან კარგი мама არის, ემეგობრება ბავშვებს ძალიან. ჩემი სამუშაო გრაფიკიდან გამომდინარე, ძირითადად სულ მამასთან არიან, მე საღამოს მივდივარ ხოლმე ესე სტუმარი ვით სახლში. ლევანი შვილებთან ბევრ დროს ატარებს და მათ აღზრდაშიც აქტიურადაა ჩართული. ამბობს, რომ კაცრი არ არის, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც უწევს ბავშვებს გარკვეული შეზღუდვები დაუწესოს. ვთილობ მაქსიმალურად არაფერში არ შევზღუდო, მაგრამ იმასაც ვთილობ, რომ იგივე ვთქვათ, აი კონკრეტული მაგალითი რომ მოვიყვანო, კომპიუტერთან ურთიერთობა ძალიან ხშირი არის და მინიმალურ ზომამდე დავიყვანო. მიჭირს ძალიან არ გამომდის, მოიხსენებათ 21 საუკუნის ბავშვები ძალიან არიან მიჯაჭვული კომპიუტერს, მაგრამ მე ჩემი მხრიდან მაქსიმალურად ვთილობ, რომ ვაკის პარკში გავიყვანო ვთქვათ. ვაკის პარკის აქტივობებიც ტრადიციული ხასიათისაა და სიცივის მიუხედავად არც სამთარში წყდება. თამაშობთ ხოლმე კალათბურთს რეალებს როლიკებით და ვიშვით ხოლმე ხანდახან ტირს. მიდი ცოტა ცივა და გახურდით ახლა ირგვლივ. ჩემ მომდივარ, მომწონს, იმიტომ რომ ჩემი მოდათი თამაშობს კალათბურთს და მე როლიკებზე, გორგორაჭებზე ვსრიალებ. შეიძლება მომყავართ ხოლმე მამას და ზოგჯერ ძალიან ცივა, ზოგჯერ თბილა. მე ვიგებ ხოლმე უფრო ხშირად. ხანდახან მე მარტო მომჭამს არ ვეთამაშები. კიდევ აქვისაც გავუსმინ ხოლმე მამას ვეთამაშები. აქტიური უქმეების შემდეგ ბავშვები ისევ სკოლას. ლევანი კი ჩვეულებისამებრ ჭადრაკს დაუბრუნდება. ამჟამად ის ემზადება დელისა და ჩენაის ღია საერთაშორისო ტურნირებისათვის, სადაც გამარჯვებულის ტიტულის შესანარჩუნებლად იანვარში გაემგზავრება.